ჩვენ ისევ 56 მაჟორიტარულ ოლქში ვიმყოფებით და ამ დროისთვის არსებული მონაცემების შესახებ ინფორმაციას საოლქო კომისიის თავმჯდომარე მამუკა სამხარაძე მოგვაწვდის. ბატონო მამუკა, ამ დროისთვის რამდენი უბნიდან შემოვიდა მონაცემები და როგორია ეს? დიახ, მოგახსენებთ, ვინაიდან როგორც ადრე ჩართვაში მოგახსენებთ, გვაქვს მრავალი სახის ბიულეტენი, საკმაოდ რთული არის მათი დათვლა. ჩვენ ახლა ვაგროვებთ მონაცემებს, გვაქვს 22 უბნის მონაცემი ამ ეტაპზე. აქედან გამოკვეთილი არის პირველი 5-ეული, ვინაიდან უფრო მაღალი ინტერესის საგანს წარმოადგენდა მაჟორიტარული პარლამენტის არჩევნები. ამ შემთხვევაში მოგახსენებთ თუ ვინ არიან ესენი. ესე იგი, პირველ ადგილზე არის სულხან მახათაძე 1599 ხმით, მას მოყვება 1260 ხმით თეიმურაზ გაფრინდაშვილი, მესამე ადგილზე 1087 ხმით პროკოპ ჩიგვილაძე, ანი მიროტაძე 659 ხმით მეოთხე ადგილზე და მეხუთე ადგილზე გიორგი კასრაძე 408 ხმით. ამ ეტაპისათვის არის ეს მონაცემები, ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში ვმუშაობთ, დაახლოებით 1 საათში ჩვენ მაჟორიტარის შესახებ სრული მონაცემი გვექნება ხელთ, ხოლო რაც შეეხება უფრო სამივე სახის ოქმების შედეგებს, დაზუსტებულ მონაცემებს მოგაწვევთ ხვალდილით. დიდი მადლობა ბატონო მამუკა, მაშინ ასე 1 საათის შემდეგ ჩვენი მაყურებელი კვლავ ელოდება პირველად მონაცემებს საოლქო საარჩევნო კომისიიდან. დაგველოდეთ ჩვენ შემდეგ გამოშვებაში დარჩენილი უბნებიდან საოლქოში შემოსული ინფორმაციის შესახებ მოგაწვდით დეტალებს.